გამარჯობა, ძვირფასებო, მოდით სანამ ტელეფონი არ დამიჯდა, ყვითელი კამფეტის რანკინგი. ჟელიბონია ხო თუ არ ვცდები, მიყვარს ძალიან, აი ზუსტად ეს ფერი. აი ესეც ჟელიბონის მაგვარია, არ მიყვარს, უბრალოდ ფორმაც კი არ მომწონს. ეს არ გამისინჯავს, მიყვარს ლიმნის ჟელიბონის მაგვარი რაღაცა ისეთი წელვადი კამფეტები არ გამისინჯავს. ეგრევე უნდა გავსინჯო სადმე, არ ვიცი, სადმე უნდა ვნახო. შემდეგ. აუ, ესეც კარგია, კი, გამისინჯავს, გემრიელია, ძალიან მიყვარს. ეს ზეფირის მაგვარია, ზეფირი მაინც მე არ მიყვარს, ამიტომ no, მერვეზე. ეს რა არის? მოცის მაგვარი, არა, არ მომწონს მეშვიდეზე. შემდეგ, მოვიდა ხო, ესეთი, ესეც გემრიელია, კი. უბრალოდ იცვლება ხოლმე, მაგრამ არ შეიცვალა ამჯერად. ეს რა არის? ორცხობილა, მეშლება, ორცხობილას გავს. შემდეგ. ეს ხო კამფეტი არ არის, ეს ორცხობილა არის შოკოლადით ხო? ხო მართალი ვარ. კიდე. ეს რითია? ეს უკვე ყვითელი აღარ არის, ეს არის რაღაცა სალათისფერი, მაგრამ კაი იყოს. ესეც იყო, მე მგონი ძალიან გემრიელობა იყო, მე მგონი პირველი მომწონს მე ყველაზე ძალიან. შენ რომელი მოგწონს დაწერე კომენტარებში აუცილებლად და თუ ძალიან მოგეწონა 500 ლაიკი და შემდეგი ნაწილი იქნება აუცილებლად. პაკა.